Целия. Вошел штрафную, ну, может быть, обвел второго. Удар ворота, гол! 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 Виталий Тарателья за 3.5 минут до конца встречи забивает мяч в ворота Карл Фейса. 2-1. Вот великолепно двух обвел и низом правый нижний от вратаря угол. Виталий Тарателья выводит вперед динамовцев Тбилиси. Халхизган Ховалтфиса Лондесипт, воздаст ყოველთვის ქუჩაშიც რო გავდივარ ხოლმე თუ ვიღაცამ არ გვიცნობს და ვიღაცამ უთხრა რომ ისიც იმის მეუღლე ისეთი სიხარული აქვს სახელზე ბედნიერები არიან იმიტომ კი არა მეხედავ იმიტომ რომ მე იმისი მეუღლე ვარ რა იმდენად პატივცემა და იმდენად უყვართ ეს პატარა ბიჭი და იგივე ხდება ეგ ქოჩამ ჭირეში რა ეხლაც ვიცი რომ ის სასაფლაო რაც საფლავი ხო ჩვენში წელი არ ყოფილვართ მიხედულია ასოფთავებენ და ჩვენი სკოლა სადაც ჩვენ ვწავლობდით მეორე სასულო სკოლა იმ სკოლის დირექტორი ყოველ შაბათს თურმე ყავს ბავშვები და ეს სუბოდნიკი როქვია და იმ სასაფლაოს წმინდავენ და ასოფთავებენ ალბათ ყოველას დარჩა მაგრამ მე არ ვეცე რა იქნება მეორე თაობ მესამე თაობ აწრომოვა ეს ჩვენი ძველი თაობის ხალხი მაგათ ყველას უყვარს ვიცი ეს იქნება ვიტალი დარასელიას სახელობის აკადემია გვინდა პატივი მივაგოთ ამ უდიდეს პიროვნებას რომელიც ძალიან ღარიბი ოჯახიდან იყო და ეს იცით თქვენ მაგის ისტორია სამწუხაროდ დაიღუპა ძალიან ადრე მისი ცხოვრების მთავარი პრინციპი სიმართლე იყო. ეს კი საკმარისია, რომ ასეთი ადამიანის ქშურდეს ოღონდ კეთილი შურით და სადღაც გულის სიღრმეში კაცი ალბათ ფიქრობდე კიდეც, ნეტომ მსგავსი ამ ქვეყნად ბევრი დაიარებოდესო. მას ის თვისებები ჰქონდა, რომელსაც ვერასოდეს ისწავლი, ვერაფერში გაცვლი და ვერც ვერასოდეს იყიდი. ამ თვისებებით უნდა დაიბადო. ერთხელ უთქვამს, 13 ჩემთვის ბედნიერი რიცხვიაო. ოჩამჩირეში 13 ნომერ სახში ცხოვრობო, 13-ში დავქორწინდი, 13 მაისს გოლი გავიტანიო. 1982 წლის ესპანეთის ჩემპიონატზე ვიტალი დარასელია განაცხადში 13 ნომრიანი მაისურით იყო შეყვანილი. იყო კიდევ ერთი გოლი თბილისში, უელსის ნაკრების წინააღმდეგ, რომელიც მე-13 წუთზე საბჭოთა კავშირის ნაკრების შემადგენლობაში სწორედ ვიტალი დარასელიამ გაიტანა. 13 ყოველთვის გვეგონა რომ ჩვენთვის იყო ყველაზე კარგი ციფრები და აღმოჩნდა რომ ყველაზე ცუდი. 13 ნოემბერი ქორწილი დავქორწინდი 13 მაისს დაიწყო თამაში 13 ნომრად ნაკრებში თამაშობდა 13 დეკემბერი დაიღუპა 13 დღე ვეცებთ სამეთან მას კიდევ ორი სამწუხარო რამ აკავშირებს. 13-ში ის საბედისწერო შემთხვევა მოუხდა უბისაში და მხოლოდ 13-დღიანი ძებნის შემდეგ იპოვეს. ვიტალის ირგვლივ 13-მა რიცხვამ ტერი და მოყარე ორჯერ გააერთიანა. 1981 წლის 13 მაისს და 1982 წლის 13 დეკემბერს. ვიტალი დარასელიას წასვლით ბევრის გული დაცარიელდა. მე მგონი ყველა ჩვენ ფეხბურთელებს ვინც აქ არის უფრო ჩემპიონატზე წამოსული და მე მგონი ვინც დარჩა ყველას მოწონს ეს თამაში არგენტინის და ბრაზილიის თამაში იმიტომ კაი ლამას ფეხბურთს თამაშობ და ნახტ ფეხბურთს თამაშობ ყველაზე დიდი ბედნიერება ცხოვრებაში იმის ცოდნაა რომ ვიღაცას უყვარხარ ისე წავიდა ამ ქვეყნიდან ვერც კი გაიგო რომ ეს ვიღაც მთელი საქართველო იყო ერთხელ უთქვამს ბრაზილია და არგენტინა ნახტ ფეხბურთს თამაშობენ ის კი არიცოდა, რომ 1982 წლის 13 დეკემბრის შემდეგ მთელი საქართველო ითხოვდა, რომ ნახტ ფეხბურთს თავად თამაშობდა და ცხოვრებაშიც, სიყვარულშიც და მეგობრობაშიც თავად იყო ნახტი. ვიტალი დარასელიამ გატანილი გოლის ავტორი.
და ალბათ რავეც ეკიდანაც გიყურებს. მე ესე მგონია რომ მიყურებს. Და მეუბნება რაც უნდა გავაკეთო და ბევრჯერ შეიძლება ვწდები, ახლა მე ადამიანი ვარ, მაგრამ ეს შვილები როგორც შემეძლო გაუზარდე, უკვე 4 შვილი ყავს. ნეტა ერთი თვალით მაინც ენახა როგორები არიან. მეტი არაფერი არ მინდა. ეს ოჩამჭირელი ბიჭი იმ კატეგორიას მიეკუთვნებოდა, რომლისთვისაც არ იყო საჭირო საქმეში ყოველთვის გამოევლინა საუკეთესო თვისებები. Უბრალოდ აკეთებდა იმას, რაც ევალებოდა. აკეთებდა ცხოვრებაშიც და მინდორზეც. Დიუსელდორფში კი მან საკუთარი ნიჭიცა და მოვალეობაც 7 წამში ჩაატია. Იარის ზიატი გრუნაცება დავით კეპიანი ფაროსენ პასთან ვიღე მინა ნადუდანო პაზეც ია ასანო ასავალას დელა ტექნიკა პრინციპი ია дело в том, что не смутило то, что рядом с вами было четверо защитников. Нет, ничего не смутило. Я об этом и не думал. Я думал, как пойти найти ближайший путь к воротам, не нашел. ამ ხანმოკლე ცხოვრების მანძილზე იგი დაფასდა ყველგან სადაც კი ფეხი დადგა. იგი ახსოვთ და მისი სახელი ყოველთვის იმ ადამიანების გულებში დარჩება, რომლებსაც მხოლოდ სმენიათ, რომ 25 წლის განმავლობაში ამ ქვეყნად ცხოვრობდა ადამიანი, რომლის მთავარი პრინციპი სიმართლე, სიკეთის თესვა და ადამიანებისათვის ბედნიერების მოტანა იყო. იყო, არის და იქნება ასეთი ოჩამჩირელი ბიჭი, ვიტალი დარასელია. იყო უდიდესი ტალანტი ფეხბურთში. Და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაგის სახელი ერქმევა ჩვენ აკადემიას, ვიტალ დარასელიას. Академия Акамдец იყო Динамо Тбилиси და ბევრ კლუბსაც აქვს აკადემია, რასაც ქვია ბავშვთა ფეხბურთი, სადაც ჭაბუკები თამაშობენ, მაგრამ ჩვენი აკადემია სწორედ იმით არის გამორჩეული, რომ იქნება საუკეთესო პირობები, იქნება საცხოვრებელი корпуსი. Динамо გარკვეულ წარმატებებს მიაღწევს მხოლოდ მაშინ, როდესაც ის ბავშვები, რომლებიც ივარჯიშებენ და გაიზრდებიან ჩვენ აკადემიაში, მოვლენ დინამოში. Холод машин მიაღწევს დინამო დიდ მისნებს რა არ მინდა ვილაპარაკო ეტაპებს. ამიტომ ამას უნდა დრო. მესმის რომ კომაგებს ხვალ უნდა რომ დინამომ თასი ჩამოიტანოს. მაგრამ ამას ჭირდება დრო. ამიტომ მე ჩემი აზრი არის ეს არის სადღაც 5-6 წლის პერსპექტივა. 5-6 წლის მეტი არა, მეტი უფლება არა გვაქვს.